შემდეგი მონაწილე ზია მექერიშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? არა მიშავს, თქვენ როგორ ბრძანდებით? მადლობთ კარგად. როგორ შეეწყვეთ ოჯახს? იდეალი ქალი და კაცზე მინდა და გავამახვილო ყურადღება, ნუ თუ არსებობენო. თქვენ როგორ გონიათ? საყვარელი სადღეგრძელო ღიმილის. დაგილე ვერ ღიმილის სადღეგრძელო. ღიმილის სადღეგრძელო არ. რითი განსხვავებული თისმევა თუ? ვიცი. ამატომზე განსხვავებული თისმევა თუ? ორივენაირად შეიძლება. კი. გამიგია თუ? თან გვეცინება? ბატონო. თან გვეცინება რო ვსაუბრობთ? არ ვიცი, როგორ გეხერხებათ სიცილის დროს და აბა მე ის სადღეგრძელო დავლია გას. ამის შემდეგ დავიეთ ხო? სადოც ماشي. კი ბატონო. გაგვეცინოს და. მოდი წადო და დავლიოთ იმის სადღეგრძელო წყლით. აბა, აბა წადება ხო, რას მიიღებ? არა, არა. მე მოусმენ ხალბატონ ზიას. მოусმენთ და ნახოთ რა იქნება. და შემდეგ ვიტყვი სამგენზელოს. ბატონო, კახეთ ხო ხوار დაამატებთ რა იმის? არა, არა, მე ველი მოუწონდა. ველიც. მაშინ დავიწყოთ. დავიწყოთ. წარმატებებს გისურვებ. მადლობა. 3, 2 და 1. იწვალეს, იწვალეს და როგორც იქნა პოლიტიკოსე მატყუილს ფეხები დაუგრძელეს. ბეთმა დამიბრიყვა. ბავშვობაში სათამაშოებს მართმევენ ახლა უფლებებს ვამბოს მარგველაშვილი. გლობალიზაციის 100 წლის შემდეგ ანეკდოტების გმირები იქნებიან სვანი იოჰანი, გურული სებასტიანი, კახელი ტობი და კასპელი ვახოი. მოქეიფე ნაციონალების სიმღერა. საფიჩხიაზე ღვინოს დავლე და შუშის ხიდიდან გადავარდები. სპორტის ახალი სახეობა ზებროსნობა. პენსიაზე გასვლის შემდეგ ნიკა არაბიძე დაწერს წიგნს ასეთი გარეკანით: შავი სეიფის ჭირის უფლები. ახოს გაეგე. ის ნამდვილად გამეტე წამს. კარგია. ახალი სეიფის ჭირის უფლება. I'm sorry. მაქსეიფზე ალაპარაკი. 50 ლარი თქვენია. ალბათ ვაგრძელებთ. მოემზადოთ 3. ერთი წუთი. კი ბატონო. რამე აქ ხوار გამოუტოვე. თქვი. დავიწყოთ. დავიწყოთ. 3 2 1. არაადეკვატური სახელწოდებები. წლის კომპანია გუბე, საბავშვო ბაღი, ბებერი მეზურნეები. ახალი ანდაზა გაჭიროებულ ზვიგენს ანკესი სოლოლაკში დაეწევაო. ნათელაშვილი ამბობს, იცით როგორ იშიფრება GDS-ი? ჯანდაბა სოლოლაკში. შედარება: ბობოქარი ეკაბესელია და ჩიორა თაქთაქიშვილი. მოვიდა სიტყვა დახვდა ქვა. იუმორისტული ტერმინები. იდეა მაქვს ჩვენი ჟიურის წევრების ერთდროულად გაღიმებას დუბეში დავარქვათ, ერთდროულად გაცინებას დუშაში. დრუპის გუბას სანიკიძის, კახა ბენდუქიძისა და მისთანების უკიდეგანო გასუქებას ტერიტორიების მიტაცება ეწოდება. ვანო ჯავახიშვილის. ახოს ისევ გაიგიმა და თქვენ 100 ლარი გაქვთ. ვაგრძელებთ თამაშს. კი. 3 2 1. ვანო ჯავახიშვილის ეგზოტიკურ სასიმღერო ხმას მსოფლიო დონის მუსიკოსებმა მათემატიკური ვოკალი უწოდეს. ჩემი ასოციაციები: თიკაფასაცია და ვანიკო თარხნიშვილი ნიჭიერში, სიკო და ნიკო ქეთო და კოტეში, შალვა ნათელაშვილი, ფილმ შერეკილების გმირი ბიძია ბაბუა გაფრენის მოლოდინში, ერთ მხარეს პრეზიდენტის სასახლე, მეორე მხარეს ივანიშვილის რეზიდენცია, ტვიქსის მარცხენა ჩხირი და ტვიქსის მარჯვენა ჩხირი, ბიძინა ივანიშვილი და პაროდისტი ნიკა კაკაბაძე ერთ-ერთში, უფლისწული და მათხოვარი. ბედოვლათმა ქმარმა ოჯახი მიატოვა. ფული რომ გამოელია, ცოლმაც დაურეკა სახლში დაბრუნდიო. ქმარმა რა გვაქვს საჭმელი? ნიკა მელიას არჩევის მოლოდინში გახსნილა ბავშვთა გასართობი ცენტრი მელაკუდა და ბინების ყიდვა გაყიდვის სააგენტო ცბიერი მელია. ღრმად მოხუცებულ გიორგი მოსიძეს იმ ქვეყნიდან. სამწუხაროდ, ერთი წუთი გავიდა. საინტერესო იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ერთი წუთი არ გვეყო იმისათვის, რომ გაგვეღიმებინა ჟიური. რა სიტყვის ჟიური? მე ვერ ვიტყვი, რომ ხუმრობები არ ქონდა. ხალბატონ ზიას ნამდვილად ქონდა. ხალბატონ ზია ხუმრობები. უბრალოდ ვერ ვასწრებდი დაწევა საზრობრივად, ცოტა რაღაცა პაუზებით რომ წაგეკითხათ, მე მგონი ჯობდა უბრალოდ გავიგებდით რა. ჩემი აზრი ესეთია ამ შემთხვევაში. ისე დანარჩენი ყველაფერი რაღაცებზე ძალიან ისე გამეცინა მართლა გულწრფელად და გეკითხათ. კი ბატონო. ბატონო, კახათ ხო ხوار დაამატეთ რომ? ხო, მე უფრო როგორ ვიხათ, ისე სასილო კერგო უფრო ნუ
კეთილი უფრო იყო რაღაც ესეთი. კეთილი უფრო. სას ხო რაღაც ნაწილები. კი ბატონო. სამწუხაროდ თქვენ 1000 ლარი ვერ მოიგეთ, მაგრამ გადაცემის ბოლოს ისიც რომ სამი რჩეული უნდა ამოვარჩიოთ. კაცმა არის ის რა მოხდება. ასე რომ აპლოდისმენტებით გავაცილოთ გამოდოთ. აი ხარ, მადლობა. აგმოპროგრესი